მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა კონკრეტული კითხვა, კონკრეტული პასუხი. ტრადიციულად ჩვენ სტუდიაში იმყოფება კონკრეტული სპეციალობის სტუმარი კონკრეტულად სამედიცინო სფეროდან. ამ შემთხვევაში პედიატრი თინეთინ კიკნაძე, ბავშვებისთვის კი თინიკო ექიმი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თინეთინ, რომ გამონახეთ დრო, ზუსტად იმ კონკრეტულ დროს, როდესაც ჩვენი გადაცემა გადის ეთერში და გვესტუმრეთ. პირიქით ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ დღეს მე ამ გადაცემაში მომიწვიეთ, იმიტომ რომ ჩემი აქ მოწვევა დღეს ნამდვილად დროული იყო. ჩვენი გადაცემის ფორმატი რეიტინგიდან გამომდინარე ალბათ ყველა მიცის, თუმცა კონკრეტული მაყურებლისთვის მინდა გავიმეორო. დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში, დასვით შეკითხვა და ჩვენი სტუმარი დამიჯერეთ, რომ კომპეტენტურ და კონკრეტულ პასუხებს გაგცემთ ნებისმიერ შეკითხვაზე. იცით, სანამ მაყურებელი დარეკავს, მე მანამდე მშობლებს მინდა ვურჩიო, Baby Extra Blue Touch. ეს არის ბავშვის არაჩვეულებრივი დამატენიანებელი მალამო, რომელიც არის ძალიან ბუნებრივ ინგრედიენტებზე დამზადებული და სხვათა შორის ამ მალამოს რეკლამის გამო ვარ მე დღეს თქვენს გადაცემაში მოსული. ამაზე ცოტა სწრაფად და მე სწრაფად რა თქმა უნდა, Baby Extra Blue Touch. სახელი უცხოური, წარმოება ქართული. უფრო სწრაფად? უფრო სწრაფად. გამოყენების წინ გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კარგით, სანამ კონკრეტული მაყურებელი დარეკავდეს, მინდა გკითხოთ. თქვენ როგორც პედიატრი, რომელ პრობლემას გამოარჩევდით ყველაზე მეტად? აი, რასთან გაქვთ შეხება? ყველაზე დიდი პრობლემა არის, როდესაც მშობელი ეუბნება ბავშვს, რომ ის მოიყვანა წერომ, ან ის იპოვეს კომპოსტოში. ამით ბავშვის ფსიქოლოგია ნადგურდება პირდაპირ გეტყვით. არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ, ნამდვილად ბავშვები ხშირად მიმართავენ ამ კონკრეტული კითხვით მშობლებს და აი რას ურჩევდით თქვენ მათ? აი რა არის სწორი მიდგომა? და რა უნდა გააკეთონ ამ შემთხვევაში? მე გეტყვით, ბავშვი უნდა დატოვოთ თავის ოთახში, მარტო თავის დასმულ კითხვასთან ერთად. ბავშვი ამ კითხვაზე იფიქრებს, დაიღლება და ჩაეძინება. ამით უკვე ვაგვარებთ ძილის პრობლემასაც. ნამდვილად კარგი რჩევა, ალბათ, კონკრეტული კატეგორიის მშობლებისთვის და აი პირველი ზარია. გისმენთ, გამარჯობა. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. ვაიმე, ჩემი 3 წლის ბავშვს მოძრა წინა კბილი და ვერაფრით ვერ დავუმაგრე. იცით, არ ჩერდება და რა ვქნა? ვაიმე, არ გადახმაპო. არ გადახმაპო მეთქი. კარგით, აღარ მინდა დახმარება. სამწუხაროდ ეს კონკრეტული ზარი შეწყდა, თუმცა პრობლემა ნაწილობრივ ალბათ მოგვარდა და კვლავ მაყურებელი ყავს ხაზზე. გამარჯობა, გისმენთ. ალო, გამარჯობა. იცით, ჩემი შვილი ძილში ლაპარაკობს და რამდენად ნორმალურია. ეს არანაირი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ბავშვები ზოგადად ხანდახან ლაპარაკობენ. არა, ქალბატონო, არა, ბოლომდე არ მithქვამს. ჯერ ერთი თვისაა. ისი არ ლაპარაკობს, ანუ მხოლოდ ძილში და იმიტომ ვრეკავ. იცით რა მაინტერესებს? ეხლა ბავშვს ძინავს? დიახ, ძინავს. კარგით. დამალაპარაკეთ. ალო, გისმენთ? პატარა, გესმის ჩემი ხმა? გესმის პატარა ჩემი ხმა? ალო? უკაცრავად გაეღვიძა და ვეღარ დაგელაპარაკებათ. სამწუხაროა, რომ ამ კონკრეტულ მომენტში გაეღვიძა, თუმცა ქალბატონო, თუ გადაცემის დასრულებამდე ჩაეძინება, აუცილებლად დაგვირეკეთ და ქალბატონი თინათინი გაესაუბრება მას. დიახ. კვლავ ზარია ჩვენს ეთერში, გისმენთ, გამარჯობა. არა, რა არის, ვერ გავიგე, გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, მაქვს ასეთი პრობლემა, რა ვიცი თუ გაინტერესებთ მას. გაინტერესებს, დიახ, გაინტერესებს, კითხეთ. ჩემს ბავშვს რომ ვეძახი, ამოდი, ჭამე და ჩადი ისევ თქო. ამოდის, ჭამს და აღარ ჩადის. და რა გავაკეთო, აბა თუ მეტყვით ეხლა? რა საინტერესო შემთხვევაა რა? აი რას ურჩევდით თქვენ მშობელს? კონკრეტულად დედას ეხლა. Baby Extra Blue Touch. ეს არის არაჩვეულებრივი ბავშვის დამატენიანებელი მალამო. ნამდვილად არაჩვეული. შემდეგი ზარია. შემდეგი ზარი. გამოყენების წინ გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შემდეგი ზარია თუ შეიძლება. გისმენთ მე ყურადღებით. გამარჯობა. გამარჯობა, რა გაინტერესებთ? იცი, ტელეფონზე არ პასუხობდი და გადავწყვიტე რომ ბავშვებზე გვაქვს ბატონო გადაცემა და თქვენ ყავთ შვილი? იცით, შვილი ჯერ არ მყავს, მაგრამ
აი შენი გული თუ გული, გულზე თუ გაქვს ბატონო შეკითხვა, შემდეგ გადაცემაში გვეყოლება კარდიოლოგი და დაგვირეკეთ 6-ის მერე თუ შეიძლება ნახვამდის. მე რა საყარლები ხარ? ხო, მანამდე კი რა ვიცი, ისე უცებ გათიშა ამ ადამიანმა, რომ ჩემი მალამოს რეკლამაც ვერ მოვასწარი. არა და Baby Extra Blue Touch არის არაჩვეულებრივი მალამო ნამდვილად. თუ შეიძლება კლავ მოყურებელი ყავს რაოდენს გასაკვირიც არ უნდა იყოს. გამარჯობა. ალო. გისმენთ ბატონო. გესმით ჩემი ხმა? დიახ, გესმის. ექიმი რომელი ხართ? ექიმი მე ვარ. მე ვარ და გისმენთ ყურებს. ოჯახში შეგვექნა ეგეთი პრობლემა. ანუ ჯერ ოჯახში შეგვექნა. ისე. კითხვა რაში მდგომარეობს ბატონო, კითხვა. ბავშვი გაჩნდა ბავშვი. და მშვენიერობის დროს კი მითხეს და ეს არის მაგრამ ქვევით ბიჭები რაღაცა და ვერ მოვახერხე ხედა. კითხვა. მშვენიერობის დროს მოტყდა ყურები. ხო და რო დავხედე ახლა მოტეხილ ყურებს ახლა საერთოდ ეგეთი ტიპი ვარ რა დავხედავ ხომ რა. არ ვაგდი რა ცდილობ რომ გამოვიყენო რა რაღაცა. დიახ. კითხვა ბატონო, თქვენი შეკითხვა თუ შეიძლება. ბარემ რახან მოტეხილი აქვთ ხო ვიძახი? ყურები. პირდაპირ ჭიდაობაზე ხوار შევიყვანო ესეთი. ვაიმე, არაჩვეულებრივი გადაწყვეტილებაა ნამდვილად. ოღონდ სანამ ჭიდაობაზე შეიყვანთ, უნდა წავუსვათ Baby Extra Blue Touch-ში, რომ მოუშუშდეს ეს ყურები და მერე კი ბატონო შეიყვანეთ. გასაგებია. და ინსტრუქცია წავიკითხო ხო? გამოყენების წინ გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეთერს. მაგას სწრაფად წავიკითხო. კარგით. ნახვამდის ბატონო. ესე იგი ჩვენ გადაცემაში ზარები არ წყდება ქალბატონეთთან. ეს პირადად თქვენი დამსახურებაა და კონკრეტულად ჩემი. მადლობა. მოვუსმინოთ შემდეგ მოვუსმინოთ. თუ შეიძლება, გამარჯობა ეთერში ხართ. გამარჯობა გინაცვალე. გამარჯობა. იცით, ეხლა ვართ ხელოვნურ კვებაზე. დიახ. მოკლედ დღეს დილით ვჭამეთ, შემდეგ ჩავისვარეთ, გამოვიცვალეთ, შუა დღეს ეტლში ჩავწექით დასაძინებლად, მაგრამ ვერ ვიძინებთ მთელი დღეა და ვტირით. არა უშავს ქალბატონო, ეს არის ბავშვისთვის ჩვეულებრივი დღის რეჟიმი და ჩვეულებრივი მოვლენა. არა, ბავშვისთვის კი ვიცი რომ ჩვეულებრივი მოვლენაა, მაგრამ მე რამჭირს ხო ვერ მეტყვით შვილო. რა ვიცი, რა ვურჩიო? ალბათ Baby Extra Blue Touch-ი, არაჩვეულებრივი მალამო. კარგით, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონეთინეთინ მობრძანებისთვის. არაფრის. თქვენ კი ჩემო მაყურებლებო, კონკრეტულად ერთი კვირით გემშვიდობებით. და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მე მინდა უფრო დეტალურად გავიაროთ Baby Extra Blue Touch-ი. რას წარმოადგენს მალამო Baby Extra Blue Touch-ი? ეს არის აბსოლუტურად. აღარ ვართ ეთერში. დამთავრდა გადაცემა? დიახ. აღარ გვიყურებენ, ანუ? გოგოებო, გაგიგიათ Baby Extra Blue Touch-ი? არაჩვეულებრივი მალამო.